თანობრობას იგებს. დავიდა კობახიძე გაითავისუფლა ხელი ამოგდო ტუჩაშვილს. ტუჩაშვილმა მეორედ ვერ შეიმაგრა ბუთი. აბრამიძემ და გამოკრა რაც დავიდა გონე ქონდა და ახლა გაეკიდება. გაეკიდება ასევე ამ ბუთს კიდევ არაერთი, მაგრამ გაასწროს უყველას აბრამიძემ. და ბუთი გადაარჩინა. არა, ვერავინაც ვერ გადაარჩინა ლელო. ლელო! ისევ აბრამიძის ლელო. რასი სტრაფი აქვს ამ მოთამაშეს.